ახლა არ არის ვალდებულება. არ არის კანონმდებლობით არ ანუ ერთი არის რომ იყოს გაწერილი ის როგორ შესრულდება, გვაქვს ბევრი ასეთი მაგალითი ამ ქვეყანაში, რომ მხოლოდ ფურცელზე რჩება, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ფურცელზეც არა გვაქვს ეს სტანდარტი შექმნილი. ცალსახად არ წერია არც ერთ კანონში, რომ აი თუ არის შენობა რაღაცა ავარიული, რომელშიც ხალხი ცხოვრობს, ეს უნდა იყოს შემოღობილი. ეგეთი რაღაცა არ წერია. მე ვფიქრობ, რომ რომც არ ეწეროს სიტყვაზე, ხო, საღი აზრი გვეუბნება მაგას, არა, რომ რაღაცნაირად ჩვენ უნდა გავაფრთხილოთ საზოგადოება, რაღაც როგორც მინიმუმ მანქანას არ დააპარკინგებს ახლოს და ასე შემდეგ. ანუ ესეთი რაღაცეები უბრალოდ გაფრთხილებას არაფერი არ უდგას წინ, ერთი სიტყვით რა, ამის თქვა მინდა და თუ შემოღობვა მოხდება, მით უმეტეს, მით უმეტეს. და ეს შესაძლებელია დღესვე განხორციელდეს იმ შენობებზე, რომლებიც მსგავსი ტიპის ავარიულობით გამოირჩევა. და როგორც ვთქვით, ბევრია, ხო ვიცით, ანუ 10,000-ზე მეტი შენობა არის მსგავსი თბილისში.